გონიშ ხო დოგმატური ცხოვრება მაინც რა ერთ რასაც დღეს ვაკეთებთ ხოლოს იგივეს ვაკეთებთ ადამიანებს ძირითადად აქვთ ესეთ მომლოდინე რეჟიმში არიან რომ აბა ვინ რას როდის იზამს არასეულს ხოლმე ფონში ისეთი ახალგაზრდა ვინც გაივლის გამოლის სამკიათია შეხედავს და გული არ დაწყდება რომ რატო არ შეუძლია იქ შეცვლა, რატო არ არის იქ სანახაობა და რატო არ არის ესეთი გარემო სადაც კომფორტულად იქნება. მე ვხედავ აქ კინოთეატრს მომავალში. ამ პატარა კინოთეატრში რომ რაიმე ფილმის პრემიერა იყოს, შეიძლება მეტი შანსი იყოს აქ დარბაზის გავსების ვიდრე დედაქალაქში. კინოს დაწყებამდე აქ შემოდიოდი ჯერ აუცილებლად. აი ცეცხლი არის დანთებული საათ მაგალითად. ერთი აქ არის და მეორე არის აქ. აი შეხედე რატო იატაკზე მართლა რა აი. ა შენახულია მაინც ა სიმყარე და ის აქვს. ეს არის იმ ხის ფესვები საფურავზე რომ მოვიდა. აი მე ხოდა აი აქ მე ხა სიამონები დავჟდები 1 საათი რა. რო გავწმინდო და გავასუფთავო. დასაწყისისთვის. მახსოვს ანაკონდას უყურე ზუსტად მახსოვს ფილმს. ჯერ დიდი ეკრანის შეთავაზება ესეთი შოკის მომრელი იყო და ნუ თუ უფრო ახლა პატარა ბავშვი ანაკონდას რატომ უყურე არ მახსოვს, მაგრამ იმდენად მომეწონა თვითონ სიტუაცია, შიგნით რომ აღარ ვაკვირდებოდი რას უყურებდი, არცში მქონდა ეიფორიაში ვიყავი, სიხარულის ეიფორიაში. სხვადასხვაშორის დღესაც მაქვს ხოლმე ეს განცდა, რომ გავუვლი შენობას და დავინახავ, სულ მახსენდება ის პროცესი და ის შეგრძნება. შეიძლება ახირებაც არის უკვე. მე მეც მგონია ხოლმე რომ ახირება არის, მაგრამ ესეთი არაფორმალური გარემო, სადაც ახალგაზრდები იქნება, მოხუცები იქნება, საშუალო ასაკის ადამიანები თუ ბავშვები თავს მოიყრიან, ესეთ სივრცე არ არსებობს რეალურად და ამ შენობას მგონია რომ ეგ ტვირთი შეუძლია თავისთავად აიღოს. ეზოდან რო დავიწყოთ, მე ნელაში გინდათ გადავიდეთ, კარგი იქნება. უკანა ეზოს არაზრუს არ მოვსწრები ვარ მე ისე დგოს რომ რაღაცა ფუნქციონალური დანიშნულება ჰქონოდეს. უ ყოველთვის უბრალოდ ბოლო წლებში რაც მქონდა კინოთეატრთან დაკავშირებული ფიქრები და გეგმები მე ჩვენ ფანტაზიაში და ჩვენ წარმოდგენაში სხვადასხვა სახეს იძენდა ეს ეზო. საკმაოდ პოზიტიურს. მინდა რომ აი ეს კინო განათლების წყარო იყოს ზუსტად აი ამის მომცემი იყოს რომ ადამიანებს ვაჩვენოთ რამდენად მნიშვნელოვანია ის ადგილი სადაც ჩვენ იზრდები, სადაც იბადები და ეს არის თავარი იდეა, რატომაც ამ შენობას გვერდს ვერაული როცა აქ გავივლი ამ ქალაქში. აი ეს კედელი გავასწორებ. ბიჭო, ამ მას კედელის გარკვეულწილება საერთოდ არ არის კარგი. ირიგი წინესწია საერთოდ შენახული. ხალხს შია რა დროის კინოა. კინო ვაჭამო ბავშვებს. აი პირველ ფესტივალს რო ჩავატარეთ. კავკასიის რატო არა ძმო სიმბოლურია რეგიონში ცხოვრობს სადაც აზერბაიჯანელები და სომხები მშვიდობიანად ერთმანეთთან ცხოვრობენ. თან ბოლნისი არის. ისაც ახლოს არის, ისაც ახლოს არის და კავკასიის ფესტივალი შეგვიძლია. ან დღეს რომ ჩვენ მუშაობთ და ჩვენი შრომით რაღაც ვაკეთებთ, ეს ცდილობა რაღაცა სწოვებს ჩვენში და ეს ცდილობა შემდეგ სხვა სფეროშიც გადაიზრდება და სხვა სფეროსაც განავითარებთ. ეხლა რამდენიც არ უნდა უთხრათ მომის ახალგაზრდობას რომ კინო კარგია და უნდა იარო, სანამ ჩვენ ამის შედეგზე არ გავალთ, მანამდე არაფერი მოხდება, ამიტომ იმ ხალხს ვინც ნეგატივითაა განწყობილი, უნდა დავანახოთ საქმე და შედეგი. იმდენად ბევრს ამ თემაზე ვსაუბრობდი, იმდენად ბევრს ვფიქრობდი, რომ მე
ხოჩტა განხორციელებელი იდეებს ყოველთვის მე მოყვება ხოლმე პესიმისტური აზრები რომ ამისგან აღარაფერი არ გამოვა მაგრამ დღეს საკმაოდ ბევრი ვართ იმისთვის ამ პრობლემის გარშემო შეკრებილები რომ ხვალდეზე გვიფიქროთ რომ რაღაცა უკეთესად იქნება შეგვიძლია რომ აი შემდეგი შეხვედრა არ არის აუცილებელი ახლა ყველა ვიყო რაღაც ის პაროუცილებლად ბარმაგიდასთან დავსვით და ვერ ვიყო თავარია რაზე მივიტანოთ იმ ადამიანებამდე რა მინდა ვინ ვარ თამისი ვისაც მინდა და რას ვიღებ რას გავიღებ ამას თქვენ ხართ მზადი იმისთვის რომ შესაძლებელი იმუშაოთ ისე უშემოსავლოდ მაგრამ გააქვთ რაღაცა ხედვა რომ აი ამ სივრციდან მე ამას მივიღებ მე ამისგან გავაკეთე. ხო, მე ამისგან გავაკეთე. ეს უნდა გქონდე, თუ ეს არ გაქვთ, ეს არ გამოვა რა, პირდაპირ ხვა და იქ უბრალოდ დავასუფთავთ, შიდა სივრცეშიც კი უბრალოდ განათება აღარ დაგშვიდება და რაღაცა ის გაკეთება მანჩესტერებელი იქნება. რა თქმა უნდა, მინიმალისტურად რომ უბრალოდ აი აქ ეს რა გავაკეთეთ. ანუ 21 საუკუნეში ეს პრობლემა აღარ არის. ყველაზე ცნობილი DJ-ები მუსიკოსები მიდიან ნანგრევებში, ის მოდის კვირეულები ნანგრევებში დაბრუნდება. საჭიროა, მაგრამ ის რომ მაინც და მაინც კედები უნდა იყოს ესეთი და ისე არ არის. აქ ადამიანები არიან ჩვენს გარდა ბევრი ახალგაზრდა ისეთი რომ ძალიან კარგად აზროვნებენ ძალიან კარგი გეგმები და იდეები აქვთ მაგრამ არ არის გარემო ზუსტად აი ეს სივრცე არის სადაც თუნდაც ერთმანეთს გაუზიარებენ მინიმუმ სხვა რო არაფერი და წეღა ხო საუბრობთ მივდიოდით ამ თაცხაში ან აქ ხო სიცხვილი ხო არის ეს რომ გონიში მოვდიხართ და საჯარო სივრცე არ არის ისეთი სადაც შეგიძლია რომ შეხვდე და რაღაცა კომუნიკაცია შედგეს ადამიანებს შორის ვიღაცა ხატავს ვიღაცა კარგ ფოტოს იღებს მაგრამ სად მიდიან ამ მეც კი არ ვიცი ხო ამ ქალაქში ცხოვრება ადამიანი არ ვიცი იმიტომ თავისთვის აქვს სახში აქვს ეს ყველაფერი თუნდაც აი ისეთ ახალგაზრდებს რომელიც სურთ რომ რაღაც ბენდი შეიქმნას ან რაღაცაზე იმუშაონ ერთად მივსე საშუალება რომ გამოვყოთ ეს სივრცე და იქ იმუშაო ეს სივრცე უნდა ხდეს პლატფორმა ზუსტად რომ დიდიან პატარიანა თუ ვინმეს რაიმე ინტერესი აქვს თუ ინტერესთა გადაკვეთები იქნება ამ ადამიანებმა ერთმანეთთან კომუნიკაცია მარტივად დაამყაროს ადამიანები რაღაც ვანდალიზმისთვის მოდიოდნენ გუში ამ შენობაში რაღაც დაიზიანებია და მეორე დღეს რაღაცაზე დაფიქრება მოუწიათ რომ გუში რაც გააფიჩეს იმის გაკეთება უწევთ ახლა დღეს თვითონ ჩვენ ახლა ისე არ გამოგვივიდეს რომ ეზოვას უფთავოთ და შენობა დაინგრეს ამ პროცესში. და პირველი ეტაპი არის ალბათ ამის გამაგრება. ერთბაშად აქ ახლა მილიონახევრიანი ინვესტიციით არ ვინარ. შენობის შენარჩუნება ხო. გაგვესვარა ეკრანი მაინც. რომც პრემიერა არ იყოს და იყოს ისეთი ფილმები რაც ყველამ უკვე ძალიან ბევრჯერ ნახა მაგრამ ვნახოთ ეს ფილმები კინოში ვნახოთ კინოდარბაზში და ტიტრებს ბოლომდე უყუროთ და ტაში დაუკრათ ბოლოს და გავიდეთ ეს ალბათ კულტურა შეცვლის გამოგვია მომავალში კიდე ახალ ნამუშევარს